Parlamentis gadaqvetileba da aktsiebi Rustavelze. Goshin parlamentma proportsiul saarchevno sistemaze gadasvastan dakavshirebuli sakonstitutsio srilebebi kenchis qrase chaagdo. Rats Rustavelze shekrebilma opozitsiam da sazogadoebis natsilma gaaprotesta. Aktsiis monatsileebi droebiti mtavrobis shekmnasa da vadamdeli saparlamento archevnebis chatarebas itkhoven. Kartulma otsnebam ki khval 16 noembers umravlesobis sxdoma chanishna. Martveli partia irtsmuneba rom momovalze pasokhis მგებლობას აიღებს ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს თელავში გამოეხმაურნენ. ნახოთ გიორგი ბაღანაშვილის სიუჟეტი. Საქართველოს პარლამენტში საარჩევნო სისტემის კანონპროექტის ჩავარდნას შეფასებები უკვე მოყვა თელავში. Საკითხთან დაკავშირებით პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს და არასამთავრობო სექტორს განსხვავებული მოსაზრებები აქვთ. ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, რომ მოსახლეობისთვის მიცემული დაპირება უნდა შესრულებულიყო, თუმცა ლევან კოჭლოშვილი ამბობს, რომ 2020 წელს საპარლამენტო არჩევნების მაჟორიტარული სისტემით ჩატარების მომხრია. Первое решение мы мёсаном год имас, что рада перебац гавацит халсе ахсрулодули го, тумц меорос хрив, чемтвис нацилобри мисагебия мажоритарების პოზიციები, რის გამოც ჩააგდეს ეს კონკრეტული საკითხი. Рад შეხვალ პროცესების განვითარებას, მიმაჩნია რომ рад შეიძლება ცივილურ ფორმებში უნდა განვითარდეს პროცესები, რათა არ მოხდეს სახელმწიფოს დაზარალება. Ბიძინა ივანიშვილის მორიგი სპექტაკლი ასიაფასებს ლეიბორისტული პარტიის კახეთის რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი პარლამენტში კანონპროექტის ჩავარდნას. ნიკა ვარდოშვილი თვლის, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები პროპორციული წესით უნდა ჩატარებულიყო. ბიძინა ივანიშვილმა სხვა თუ არაფერი, როგორც ჩარჩმა ვაჭარმა თვლა იცის და დაითვალა, ჩატარდა შიდა პარტიული კვლევები და დაითვალა და მიიღო შედეგი, რომ 2020 წლის არჩევნებს ოპოზიციასთან დამაჯერებლად აგებს. აი ამიტომ მან გამოიყვანა კახეთის ყოფილი კორუმპირებული გუბერნატორი, რომელსაც ხელისუფლებაში მოსვლამდე არაფერი არ ებადა და დღეს 400 ჰექტარ მიწას ფლობს ირაკლი შიოლაშვილი და აი ამიტომ აჭმუტუნებს სათამაშოთო ჯინასავით, თორემ დამიჯერეთ ეს შიოლაშვილი და ის კოლექტიური შიოლაშვილები რეალურად რომ უპირისპირდებოდნენ ბიძინა ივანიშვილს, უკვე 2-3 დღის გადაყვანილი იქნებოდნენ ქსნისან მატროსოვის აპარტამენტებში. და პარლამენტის გუშინდელ გადაწყვეტილებას უარყოფითად დაფასებს თელავში არასამთავრობო სექტორიც. Რაც შეეხება თბილისში განვითარებულ მოვლენებს, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ყველაფერი შეთანხმებული იყო მთლიანად პოლიტიკურ სპექტთან, ამ ყველაფერმა გამოიწვია ეს, რადგან გამოვიდა ისე, რომ მხოლოდ დანათელი პოლიტიკური სპექტრი და საქართველოს მოქალაქეები არიან ერთ მხარეს და ხოლო მართველი პარტია არის სხვა მხარეს, რომელმაც ეს კანონპროექტი მიუხედავად უამრავი დაპირებისა, განხილვებისა ჩააგდო და კანონპროექტი და საარჩევნო სისტემა არ შეიცვლება და დარჩება ისევ ის შერეული მახინჯის სისტემა, რომელიც ჰქონდა აქამდე. Შეგახსენებთ, რომ პარლამენტმა კანონპროექტი გუშინ პირველივე მოსმენით ჩააგდო, რის შემდეგაც თბილისში პოლიტიკური პარტიები გაერთიანდნენ და საპროტესტო აქციები დაიწყეს.